Sursatis eronulmas saagentom Aziur Parosanastan brzolis miznit samagreloshi shesatsamli preparatebisa da peromenebis darigeba daitsqo. Kerzot ert ojakhze gansasrulia 1 litri shesatsamli sashualeba da peromoni. Bipetrinis jgupis preparatebi Aziur Parosanastan tsinaqde brzolistvis rekomendirebulia soplius tsamqvani entomologebis mier. Aziuri Parosanas tsinaamde brzolis ghonizebebi shevida gadamtsqet fazashi. Maunebeli am periodisatvis ემზადება გადასაზამთრებლად და მეტად მნიშვნელოვანი არის მოსახლეობის ჩართულობა ღონისძიებებში. აქ იგულისხმება როგორც ქიმიური წამლავების ჩატარება, ასევე მექანიკური ღონისძიების გატარება. მოსახლეობას პრეპარატთან ერთად გადაეცა ინსტრუქცია, თუ როგორ გამოიყენებული იქნას უსაფრთხოდ და ეფექტურად პრეპარატი და ამ ინსტრუქციის მიხედვით მოსახლეობა აკეთებს ქიმიურ წამლავებს, რაც მისასალმებელია და რაც უფრო მეტი მოსახლეობა ჩაერთვებოდა მეტ მავნებელს განადგურებს, მით უფრო ნაკლები იქნება პოპულაციაში რაოდენობა მავნებლის. Პრეპარატები გადმოგვეცა შესაბამისი ინსტრუქციით და ნამდვილად შედეგიანი გამოდგა ეს წამალი, რაც არის ანუ ორი სახის იყო, მე რამდენად ვიცი, მახე სახით ერთი იყო წარმოდგენილი, რომელიც იზიდავდა ამ წერებს და შემდეგ ხდებოდა შეწამვლა. ეს ყველაფერი ინსტრუქციის მიხედვით გავაკეთეთ და საგრძნობლად შემცირებულია ამ ფაროსანას რაოდენობა დღესდღეობით. აგერ მიუყვები ყველას არ აქვს ეს გაკეთება, მეზობლებს ყველას ასე ისე, რაც მანახეს, როგორც მაჩვენეს, როგორ უნდა გამეკეთებია ის, ამას ყველას მეუბნები და ყველა ასე მიზდებენ და აკეთებენ და იმედი გვაქვს, რომ მოვიშორებთ რამეს. სამეგრელოს გარდა პრეპარატების დარიგება გურიასა და აჭარაშიც მიმდინარეობს.